არიან ადამიანები, რომლებსაც არც ახალი წელი სჭირდებათ, არც ძველი წელი სჭირდებათ, არც რაიმე გამორჩეული დღესასწაული სჭირდებათ, რომ სადღესასწაულო განწყობა შეგიქმნან. ქუჩის მუსიკოსებთან მივდივარ, რომლებიც ამ ტერიტორიაზეც ტრიალებენ მთელი წლის განმავლობაში, ვინც ცენტრალურ ქუჩაზე გადაადგილდებით, ასევე მიწისქვეშა გადასასვლელებში. ჯგუფი აფხაზი მინდა შემოგთავაზოთ, ჯგუფი აფხაზის შესახებ ჩვენი სიუჟეტი და მათი პოზიტივი, რომელიც ამ ადამიანებისგან მოდის. ალმასივარ, ხალასივარ, დედისერთა აფხაზივარ, არა გეგონოს ძალაზევარ, ანა ჩერქეზი, ანა ლაზივარ, მელაფშაზე არავსივარ, ხარს გავაქნე უგავაზივარ, არა ძმა აფხაზივარ, მურზაყანის ბალახაზივარ, აური რავარარა, ვოსარაი დავარი რავარარა, აურარა, რივარარა, აფხაზებიდან მიხარაშა. ეს ჯგუფი აფხაზია. ამ ახალგაზრდებს გორის ქუჩებში ხშირად შეხვდებით. როგორც ამბობენ, სიმღერა მათთვის ყველაფერია. ისინი თავიანთი ნამღერით მოსახლეობას ყოველდღურად ახალისებენ და ამით შემოსავალსაც იღებენ. მომღერალი ძმები ცხინვალიდან დევნილები არიან. ცავთ ახალ წელს რავას დაესარით. დევნილ ადამიანებსაც მივლოცავთ, ვინც სამაჩაბლოდან აფხაზეთიდან არიან წამოსულები. იმედია, კარგის მომტანი იქნება ეს წელი ჩვენთვის და იქნება დაბრუნდეთ ჩვენ მიწა-წყალზე და რავით ჩვენ 31 დეკემბერს ხვდებით ისევ ძველებურად, მეგობრები ვიკრიფებით, მღერი ვართ და ვიც უზიარებთ ერთმანეთს განწყობას. მოგესალმებით, მივლოცავ ახალ წელს მთლიან საქართველოს. მიულოცავ სამაჩაბლოდან წამოსულებს, აფხაზეთიდან წამოსულებს ახალ წელს. იმედია, ბედნიერი ბედნიერების მომტანი იქნება ახალ წელს ჩვენ საქართველოსთვის. უფრო და უფრო გაუმჯობესდება ყველაფერი, წინსვლა გვექნება მთელი საქართველოს და რა ვიცი, ვუსურებ ყველას სიკეთეს, სიყვარულს, ბედნიერებას, ჯანმრთელობას და გახარებას უფლისგან. მიულოცავ ყველას. როგორც ამბობენ, მათი სიმღერები სწორედ ცხინვალელ და აფხაზ მეგობრებს ეძღვნება. ჯგუფს სახელი აფხაზით სწორედ ამიტომ დაარქვეს. როგორ იმზადება სამი ძმა მეგობრებთან ერთად ახალ წელთან შესახვედრად და რა გეგმები აქვთ სამომავლოდ, ამას თავად მოგვიყვებიან. დაკვრა ჩემთვისაა, ინტერნეტში ვიყურებდი ხოლმე მუსლიმას გაკვეთილებს რა და ამანდი დავისწავლეთ. სამომავლო გეგმებიც მაქვს, რაღაც რაღაცები ვფიქრობ ხოლმე რა და მე მუსიკოსიც ვარ და ანუ სამსახიობო მაქვს დამთავრებული. და ჩემი სამომავლო გეგმა არის შეიძლება ანუ თეატრში მსახიობი ვიყავი. სამომავლო გეგმები რა ვიცი, აბა, გაგიცხრათ. ჯერჯერობით ვერა, იმიტომ ფინანსურადაც არა გვაქვს შესაძლებლობა, ინსტრუმენტიც ესეთი ინსტრუმენტი გვაქვს. ანუ ქონდა რამოდენიმე ინსტრუმენტი, მაგრამ ზოგი გაფრჭდა რაღაცა და აღარ შევაკეთეთ რა. ნუ და რა ვიცი, თუ რაღაც ფინანსურად ვერ გვექნება საშუალება რაღაცა, ინსტრუმენტებიც გვექნება და ვიყიდით აუცილებლად. ო, უფრო და უფრო წინ წავიდეთ და შევიცვალოთ. აური რავარარა, ვოსარაი დავარი რავარარა, აურარა, რივარარა, აფხაზებიდან მიხარაშა. კიდევაც ნახავ ცაშეკდე, თოვლი ცირწვიმად სავიოდე, ანო ხივრევდეს მიწასე, დინარები ხვიოდეს, არავინიდან ჯებოდეს და არავის არ სტიოდეს სიმართლის გამარჯვებასა, ცასი არ წივიხიოდეს. აური რავარარა, ვოსარაი დავარი რავარარა, აურარა, რივარარა, აფხაზეთიდან ვიხარაშა. კაცად მაშინ ხარსაქები, თუ ეს წესი წესად დარგე, ყოველ დღესაც შენ თავს კითხო, აბა მე დღეს ვის რა ვარგე, ვიდად შემო აფხაზუნა, წყალი მოსული ალმასურად, ხიდზე გადი ჩამაბაზურად, დაიმაღერე აფხაზურად. აური რავარარა, ვოსარაი დავარი რავარარა, აურარა, რივარარა, აფხაზეთიდან ვიხარაშა.